საღამომშვიდობის ეს გადაცემა აგროსექტორია, მე კი მისი წამყვანი ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილი ვარ. რეგიონების ეკონომიკური განვითარების რეთ პროგრამის ფარგლებში დღეს ჩვენ მებოცრეობის თემაზე ვისაუბრებთ. როგორ უნდა გავაშეროთ ბოცრის თემა და რამდენად აქტუალურია დღეს ეს მიმართულება. ამ მიმართულებით დღეს რჩევებსა და რეკომენდაციებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარდამნის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის ზოოტექნიკოსი კესო გიგანი მისცემს ჩვენს ფერმერებსა და დაინტერესებულ პირებს რჩევებს. საუბრის დაწყებამდე კი ტრადიციულად ნახოთ სიუჟეტი. მებოცრეობა დარგი, რომელიც საბჭოთა წლების შემდეგ მივიწყებას მიეცადა დღეს აგროსფეროში თავის დამკვიდრებას თავიდან ცდილობს. ამ სიტყვების დამადასტურებელი სოფელ გამარჯვებაში არსებული თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მებოცრეობის ფერმა. გასულ წელს შეღავათიანი აგროსესხით აშენებული მებოცრეობის ფერმა მეწარმე ივანე იოსელიმიანმა ევროპელი კოლეგების რეკომენდაციით და დახმარებით ააშენა. 900 კვადრატზე არსებულ საბოცრეში ყველა მექანიზმი ავტომატიზირებულია და კომპიუტერული სისტემით იმართება. ფერმის წინა ნაწილში კი ეგრეთ წოდებული დეზბარიერების გავლით კლიმატ კონტროლის სპეცოთახში ვხვდებით, საიდანაც ბოცრების ფერმაში წლის ნებისმიერ სეზონზე ოპტიმალური ტემპერატურის რეგულაცია ხდება. ეს არის კლიმატის მართვის ავტომატიზირებული სისტემა, ეგრეთ წოდებული კომპიუტერი, რომელიც ავტომატიზირებულად არეგულირებს სეზონების მიხედვით, ჰაერის მიხედვით, სხვა რეჟიმებს, როგორც სარეдлე გუნდისთვის, ასევე ახალშობილებისთვის, მამლებისთვის და ავტომატიზირებულად ან აგრილებს ჰაერის ტემპერატურას, ან ათბობს, მართავს ვენტილაციის სიჩქარეს და ჰაერის ნაკადს. ფერმერმა ეს საჯიშე და სადედე სელექციური წესით გამოყვანილი სახორცე ბოცრების საფრანგეთიდან ჩამოიყვანა და ახლა უკვე ნამატისოდენობა 10-ჯერ მეტია რამდენიმე თვის წინ არსებულთან შედარებით. ბოცრის ჯიში ჰილა საქართველოს კლიმატს კარგად ეგუება, რაც მის გამრავლებაზეც მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს. ფერმაში, სადაც მათი ადაპტირებისთვის ყველა პირობაა შექმნილი, ბოცრები რამდენიმე ჯგუფად იყოფა. მაგალითად, სადედე გუნდი, მამრი, ბოცვერი, ბაჭიები და ახალშობილები ფერმის სხვადასხვა სექტორშია განთავსებული. სადედე გუნდი გაყოფილია 6 ჯგუფად და ციკლი არის სრულიად მორგებული იმაზე, რომ იყოს უწყვეტობა. ანუ ყოველ კვირა თითო ჯგუფი გვაძლევს უკვე ნამატს. შესაბამისად, ეს არიან ყველაზე უფროსები, შემდეგ მოდიან ერთი კვირით უფრო უმცროსები, კიდევ ერთი კვირით და ასე შემდეგ. ამათმა უკვე გადააცილეს 35 დღეს და უკვე ხდება მათი განცალკევება სადედე გუნდისგან. რაც იმას გულისხმობს, რომ უკვე დამოუკიდებლად მიირთმევენ უკვე განცალკევებულად საკუთარ საკვებს. ამ გუნდს მაგალითად უკვე უწევთ ამ კვირის ბოლოს განცალკევება, შემდეგ კვირის ბოლოს უკვე ამ გუნდს და ასე შემდეგ. ანუ 35 დღის შემდეგ ხდება 35 დღის განმავლობაში ხდება ლაქტაცია, ანუ დედის რძეს მიირთმევენ და შემდეგ უკვე გადადიან საკუთარ საკვებს. ფერმაში ბოცრების გამრავლება პირდაპირი წესით არ ხდება. ამას ფერმის მაღალკვალიფიციური ექიმი ვეტერინარები ხელოვნური განაყოფიერების წესით კვირაში ერთხელ კონკრეტულ დღეს ახდენენ. ეს ციკლის კონტროლისთვის გაცილებით მარტივია. ყოველ კვირა ხდება ბოცრების ხელოვნური განაყოფიერება, რაც დღეს რეალურად უალტერნატივოა ინდუსტრიული წარმოებისას. აქ გვაქვს მოწყობილი მცირე ლაბორატორია ხელოვნური განაყოფიერების, ჩვენმა თანამშრომლებმა გაიარეს შესაბამისი ტრენინგები იტალიასა და საბერძნეთში და ასევე მოწვეული ჰქონდა რამოდენიმეჯერ ევროპელი სპეციალისტი და ეს პროცესი არის უწყვეტი, ყოველ კვირა ციკლები არის კვირების მიხედვით დაწყობილი, ყოველ კვირა ინდივიდუალურად კონკრეტული ჯგუფის განაყოფიერება ხდება ხელოვნურად და ამის შემდეგ 30 დღე არის მაკეობის პერიოდი. გაამართლა თუ არა განაყოფიერებამ ამას პერსონალი 10-14 დღის დროის გასვლის შემდეგ მუცლის არეში ხელით გასინჯვით ადგენს. მაკეობის შემთხვევაში ბოცვერს მუცლის არეში ალუბლის კურკის ზომის ბურთულები უნდა ესინჯებოდეს. მაკეობის პერიოდი კი 30 დღეს გრძელდება და საშუალოდ ბოცვერი 9-დან 10-მდე ბაჭია შობს. თუ განაყოფიერებამ არ გაამართლა ბოცვრის მაკეობისთვის საჭირო манипуляცია თავიდან ტარდება. მუცელში ქვედა მესამედზე გამოვაყალეთ ხელს და თუ მაგი არის პატარა შარიკებს ვიგრძნობთ ხელში დაახლოებით ალუბლის კურკის ხელებს. საკუთრებით ხილად უნდა ვიყოთ, რადგან შესაძლებელია აბორტირება და აბორტირების რისკი იზრდება უკვე მე-14 დღის მერე. ჯობია 12-დან 14 დღემდე მოხდეს მაკეობის დადგენა.
ახლად შობილი კურდღლებისთვის ფერმის პერსონალი სპეციალურ ბუდეებს ნახერხით ამზადებს, რაშიც შემდგომ დედაბოცრის ბეწვი ფიზიოლოგიურად ერევა და ახალშობილი ბაჭიებით ავსდება. ხეობის ბოლო პერიოდში ბოძებს ორი წუთადრე უკეთებთ ბუდეებს. უხდით ბურბუშელა. შემდეგ დედაბოცერი თავისი ბეწვით ავსებს ამ ბუდეს. და 21 დღეს ხდება უკვე დაღლა და ბუდეში. ლაქტაციის პერიოდში ბოცრის კვება ნოყიერი კომბინირებული საკვებით ხდება. ეს მისი სრულფასოვანი მაკეობის ციკლისთვის აუცილებელი წინაპირობაა. ფერმაში კომბინირებული საკვების მიცემა როგორც სადედე გუნდისთვის, ასევე ბაჭიებისთვის 35 დღის შემდეგ ავტომატიზირებული სისტემით ხდება. მომსახურე პერსონალი კი მუდმივად აკონტროლებს, რამდენად სრულფასოვნად გამოიგება ცხოველი. ჩემი რანჩოს ფერმაში ბოცრების უხეში საკვებით კვება არ ხდება. ფერმერის თქმით, კომბინირებულ საკვებში ყველა ის დანამატია, რაც ბოცრების ზრდა განვითარებისთვის აუცილებელია. ამიტომ უხეში საკვებ დანამატი საჭიროებას აღარ წარმოადგენს. კვება, წყლის მიწოდება და ნაკელის გატანა არის ცალკე ინდივიდუალური ავტომატიზირებული სისტემები და ამ შემთხვევაში, კვების შემთხვევაში ხდება მიწოდება ყველა გალიისთვის ავტომატიზირებულად. თვითონ საკვები არის საქართველოში დამზადებული ჯამთველი ყოველგვარი ქიმიური დანამატების გარეშე, რომლის ძირითადი კომპონენტები არის იონჯა, ხორბალი, კატო, ნამჯა და სხვადასხვა აგრარული კომპონენტები, რომელიც სპეციალურად იტალიელებმა შეიმუშავეს და იმ რეცეპტურის შესაბამისად უკვე გვიმზადებს ადგილობრივი საწარმო. გასაგებია, ცნობილია, რომ ლაქტაციის პერიოდში, ბოცრობის პერიოდში სხვადასხვანაირად კომბინირებული კვება ჭირდება. ამასაც უზრუნველყოფს ეს. კი, რა თქმა უნდა, ყოველ ინდივიდუალურ რიგში ზის სხვადასხვა ჯგუფები, პირობითად მეძძური დედები, აქეთ უკვე გასაზრდელი ბაჭიები და მათ აქვთ განსხვავებული შემადგენლობა, მაგალითად მცირე ბაჭიებისთვის უფრო მდიდარია პროტეინებით, საკვები, რაც მათ უფრო ჯამთველს და წონამაც უზრუნველყოფს შედარებით მოკლე პერიოდში. ბოცრობის ფერმაში ჰიგიენურ სანიტარულ ნორმებს ზედმიწევნით იცავენ. მომსახურე პერსონალი ფერმაში სპეცეკიპირებით შედის, რათა დაავადებების გავრცელების ალბათობა მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. აღსანიშნავია, რომ ბოცვერი ყველაზე მგრძნობიარე და რეზისტენტულია ყველა იმ დაავადების მიმართ, რაც ადამიანსა და ცხოველს უჩნდება. შესაბამისად, ფერმაში გალიებს ყოველდღიურად სპეცხსნარებით და ცეცხლის ალით ამუშავებენ. დედაბოცვერს წელიწადში ორჯერ კი სპეციალური ვაქცინაცია უტარდება. ბოცვერს აქვს ძალიან სუსტი იმუნური სისტემა, განსაკუთრებით კუჭნაწლავი, ასევე სასუნთქი ფილტვები და ასე შემდეგ. შესაბამისად, მთლიანად სისტემა არის აწყობილი პრევენციაზე. არ ხდება ტემპერატურების მკვეთრი ვარდნან ზრდა, აქ შემოსვლა ძალიან შეზღუდულია ადამიანებისთვის, ხოლო იმათ, ვისაც მაინც უწევთ აქ შემოსვლა, ხდება შესაბამისი ეკიპირება, დეზბარიერების გავლა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ინფექციურ დაავადებებს, აქ ხდება პრევენციულად ერთადერთი აცრა, შესაბამისი პრეპარატებით საქართველოში რეგისტრირებული და დანარჩენი მნიშვნელოვანია, რომ იყოს კარგი კვება და დაცული იყოს ყველა ჰიგიენური მოთხოვნები, რაც ბოცრებს ესაჭიროებათ. აცრა რა ასაკში ხდება? აცრა ხდება დედაბოცრების წელიწადში ორჯერ. რომ შემდეგ თქვა არ გავრცელდეს. ეს არის პრევენციული, მიუხედავად იმისა, რომ დახურულია და რაღაცა, სხვადასხვა ინფექციური დაავადებები, ქათმის გრიპი, არ ვიცი, ღორის იქნება თუ რაღაცა სხვა ინფექციური დაავადებები იქნება, კურდღლები ყველა, ასევე ადამიანების დაავადებასაც, ბევრი ადამიანის დაავადება ძალიან სახიფათოა ბოცრებისთვის და შესაბამისად ხდება პრევენციული ღონისძიებები. ფერმერი ბაზარზე საკუთარ პროდუქციას უკვე აგვისტოს ბოლოდან გაიტანს. ბოცვერი კი სარეალიზაციოდ მზად 4-5 თვის ასაკიდან არის. ამ დროს მისი ცოცხალი წონა 2 კილოგრამ ნახევარს უნდა შეადგენდეს. სარეალიზაციო პროდუქტი კი კილო 400-დან კილო 800-მდე უნდა მერყეობდეს. ბოცვრის ხორცი ერთადერთია, რომელიც ნებისმიერი დაავადების შემთხვევაშიც კი ადამიანისთვის დასაშვებ საკვებად ითვლება. ის ასევე რეკომენდებულია ბავშვთა კვებაში და დიაბეტით დაავადებულებში.
ბოთრის ხორცი მაღალი პროდუქტიულობით და დადებითი თვისებებით ხასიათდება. ბოთრის ხორცი ხასიათდება პროტეინების მაღალი პროცენტულობით და ქოლესტერინის დაბალი მაჩვენებლით. პედიატრები ბავშვებს და ორსულ ქალებს უნიშნავენ ბოთრის ხორცს, რადგან იგი ანტიალერგიული და ქოლესტერინის დაბალი მაჩვენებლით არის დამახასიათებელი. ფერმა ჩემი რანჩო კი დღეს ჩვენს რეგიონში ერთადერთია, რომელიც მებოცრეობით არის დაინტერესებული. მეწარმე უკვე გაფართოებაზეც ფიქრობს ივანე იოსელიანი პარტნიორებთან ერთად მომავლისთვის ფერმის 1-2 გაზრდას გეგმავს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ. კესო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავიწყოთ იმით, რომ რამდენად არის მოთხოვნადი დღეს ეს დარგი მებოცრეობას გულისხმობ. ცნობილია, რომ საბჭოთა პერიოდში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა ეს დარგი, თუმცა დღეს არც თუ ისე ხშირია დაინტერესება ამ მიმართულებით. ჩვენს რეგიონში რამდენად არიან ფერმერები ამ მიმართულებით დაინტერესებულნი? კი ბატონო, გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით აღნიშნული საკითხით და მოგვიწიეთ ჩვენც. მართალია დღეს მებოცრეობის პროდუქტები წარმოების თვალსაზრისით ბევრად უფრო შემცირებულია საბჭოთა კავშირის პერიოდში წარმოებული მებოცრეობის პროდუქტების რაოდენობასთან შედარებით, თუმცა დადებითი დინამიკა და ეს დარდი ტენდენცია ნამდვილად შესამჩნევია. მართალია შედარებით ამ ფერმერული მეურნეობების ხარჯზე, მცირე საოჯახო მეურნეობების ხარჯზე, თუმცა ასევე აღსანიშნავია ჩვენს რეგიონში ეხლა თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მებოცრეობის ფერმა გაშენდა, რომელიც ახალ შევიდა ექსპლუატაციაში და ვიმედოებ აღნიშნული ფერმის საქმიანობაც თავისთავად უფრო დაინტერესებს ჩვენს ფერმერებს და მეტ სტიმულს მისცემს დაინტერესდნენ აღნიშნული დარგით. თქვენ ალბათ გულისხმობთ სიუჟეტში ნაიახ ფერმას, რომელიც ჩვენ ვნახეთ, დიახ, გამარჯვებაში. თუ არსებობს მსგავსი ფერმა კიდევ სხვა რეგიონში? მოწინავეები არიან, ერთ-ერთი ყველაზე აღსანიშნავი ამ მიმართულების სწორედ სრული სტანდარტების დაცვით. დიახ, აბსოლუტურად თანამედროვე ტექნოლოგიების დაცვით არის აღჭურვილი ეგ ფერმა. გასაგებია და როგორ უნდა მოვამზადოთ აღნიშნული საქმიანობის დაწყებამდე მებოცრეობის მიმართულებით ვინც ინტერესდება, ფერმა როგორ უნდა მომზადდეს ზოგადად, რა არის გასათვალისწინებელი ამ მიმართულებით? ზოგადად ბოთვერი მეტად უგრძნობიარე ცხოველია, მისი რეზისტენტობა ზოგადად ჯანმრთელობის მდგომარეობა, პროდუქტიული მაჩვენებლები დიდად არის დამოკიდებული მისი შენახვის პირობებზე. შესაბამისად, ძალზე დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ ყოველივე ამას. შესაძლებელია სადგომის მოწყობა როგორც ღია სადგომებში, ანუ გალიების სახით, ასევე თვითონ კაპიტალურ შენობა ნაგებობებში დახურულ სივრცეში. თავარი არც ის არის, რომ ავცილობათ ამ ღია გალიებში შენახვის დროს, ამ სადგომების მოწყობის დროს ბოთვერი დავიცვათ ამ ორ პირიქარისგან, ნესტისგან, მეტი ტენისგან, ვინაიდანაც როგორც გითხარით, გრძნობიარეები არიან და ანუ ტემპერატურის ტენისა თუ ტენიანობის არასწორი, ანუ დაუცველობის შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს მათი რესპირატორული დაავადებები და ამან თავისთავად შემდგომში უარყოფითი მაჩვენებელი გვიჩვენოს. დახურულ შენობა ნაგებობებში შენახვის დროს აუცილებელია დავიცვათ მისი თავისთავად ზოოგენური მაჩვენებლები, ტემპერატურა, ზოგადად გამძლე არის, ანუ ადაპტირებულია კარგად ცხელმყოფელობს ბოთვერი 0-დან 30 გრადუსამდე, თუმცა ოპტიმალური არის სადღაც 14-16 გრადუსი ტემპერატურა, 65-60 გრადუს 60% ტენიანობა უნდა იყოს აუცილებლად. თავისთავად ჰაერცლავ ვენტილაცია უნდა იყოს მოწესრიგებული, რათა მავნე აირებისგან დავიცვათ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, რესპირატორული დაავადებების მიმართ მეტად გრძნობიარეები არიან და შესაძლებელია ყოველივე ამან დააზიანოს ჩვენი ბოთვერი და კიდევ ერთ-ერთი გასათვალისწინებელი თვისე ფაქტორი არის ის, რომ მოვახდინოთ სანამ უშუალოდ დავაკომპლექტებთ ამ სადგომებს ბოთვრით, მოვახდინოთ ამ შენობების თუ გალიების დეზინფექცია. სპეციალური ხსნარებით დამუშავებას გულისხმობთ ალბათ. სპეციალური ხსნარებით უნდა დამუშავდეს, შესაძლებელია ჩამქრალი ხილის, ეგრეთ 2%-იანი ხსნარითაც მოხდეს სადგომების შეთეთრება და ეს ყოველივე აუცილებლად ეს პრევენცია არის დაავადებების თავის დასაცავად. ეს ალბათ მარტივ ნაგებობებში თორე როცა სანამედროვე ტიპის ნაგებობა გვაქვს, აქ ალბათ საჭიროება აღარ მოითხოვს ამას. ჩვენიდან გამომდინარე, ხო დღეს უმეტეს შემთხვევაში მსგავსი ტიპის მეურნეობები გვაქვს, თუ არ გავითვალისწინებთ ჩვენ სიუჟეტში ასახულ მეურნეობას, სადაც იქ უკვე უზრუნველყოფილი
გაყოფილია ყველაფერი და მოწესრიგებულია. თუმცა ფერმერულ მეურნეობებში ეგ პრინციპი ანუ ეგ ფაქტორები აუცილებლად გასათვალისწინებელია. გასაგებია, რამდენად მნიშვნელოვანია ნათესაურის შეწყვილების, ასე ვთქვათ, დაცვა. ცნობილია, რომ ნათესაურის შეჯვარება არ არის რეკომენდებული. რატომ არ არის და რაზე აისახება ეს? არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ პროდუქტიულობაზე ახდენს საბოლოო ჯამში უარყოფით გავლენას, ანუ კნინდება ამ დროს გენეტიკური ნიშან-თვისებები, მაგის ფაქტორები, რომელიც შეიძლება კონკრეტულად გენეტიკურად იყოს განპირობებული, ეს იქნება პროდუქტიული მაჩვენებლები, რეზისტენტობა, კონკრეტული ადაპტაციის უნარი. აქედან გამომდინარე, ამ იმბრიდინგს, ანუ ნათესაურის შეწყვილებას თავიდანვე უნდა მივაქციოთ ყურადღება განსაკუთრებით ამ დამწყებმა ფერმერებმაც კი, იმიტომ რომ ანუ როდესაც ჩვენ დამწყები თავისთავად მცირე მასშტაბებზე, მცირე რაოდენობის ბოთლებს აშენებს და უნდა გაითვალისწინოს, რომ მინიმუმ 2 მამრი მაინც უნდა ყავდეს, რომ და შემდგომში ყურადღება მიაქციოს და არიდოს თავის ამ იმბრიდინგით გამოწვეულ უარყოფით ფაქტორებს. რამდენად ახდენს ეს გავლენას ხორცის გემონურთვისებებზე? უარყოფითად აისახება საგემოვნო თვითონ პროდუქტით, საგემოვნო თვალსაზრისით. ანუ გემონურთვისებებს, თქვათ, უფრო დაბლაწევს თუ მთლიანად გემოსულცვლის ხორცს? საგემოვნო უარყოფითად აისახება თავისთავად, როგორ გითხარით, ეგ შეიძლება იყოს ხარისხობრივი მაჩვენებლებითაც და თავისთავად შემდგომში გემოზეც აისახება. გასაგებია. რამდენად მნიშვნელოვანია მდედრი და მამრი ბოთლების ცალ-ცალკე სადგომებში განთავსება და რამდენად უნდა დაიცვას ფერმერმა აი ეს პირობა? ცალ-ცალკე ინდივიდუალურად უნდა იყოს აუცილებლად განთავსებული. ზოგადად სანამ შევაწყვილებთ ბოთლებს, ანუ მაკრების პერიოდის სანამ დადგება, აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ მის მდგომარეობას, ანუ რამდენად არის ცხოველი თვითონ ბოთლი საათ იმისთვის, რომ მოხდეს მისი დამაკება. ეს როგორ უნდა შევამჩნიოთ? ცნობიერია, როგორ გითხარით, ძალიან მარტივად შესამჩნევია, ბეწვზეც კი ეთყობა, ანუ რაღაც მობუზულია, ოწყენილია, ბეწვი აბურძგნულია, შესაბამისად, ამის შემჩნევა რთული არ არის. მაგრამ როდესაც უკვე ჩვენ დავწუნდებით, რომ გარეგანი დაზიანებები არ აქვს და ჯანმრთელად, ერთი შეხვედრით ჯანმრთელად გამოიყურება, შესაძლებელი არის, ანუ ეს დედრი პირიქით უნდა ავიყვანოთ, დედრი უნდა ჩაუსვათ მამრის გალიაში და არა პირიქით. და ეს რისთვის არის საჭირო? შეწყვილების უბრალოდ გამართლებული მეთოდია. ხო, პირიქით არ არის რეკომენდირებული. გასაგებია. ხო, ანუ დამაკების შემდგომ, ანუ მე-12 დღეს უკვე ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ ბოთლი მაკია თუ არა, ელემენტარული ხელის მოსინჯვით, მუცლის არეში, ოღონდ სასურველია ხელში არ ავიყვანოთ ამ დროს ბოთლი, იმიტომ რომ შეიძლება დავაზიანოთ იგი. მუცლის არეში, ანუ მუცლის ასე მოსინჯვით დაახლოებით უკვე მე-12 დღეს შესაძლებელია კაკლის ოდენა ნაყოფი ესე შევიგრძნოთ ხელით და თუ თავისთავად ეგ შევდგეთ გასაგებია. არის ხოლმე გავრცელებული, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომ კურდღელს უნდა მოვკიდოთ ხელი ყურებში. თუ ეს ზურგის ზედა ნაწილში, როგორ არის სწორი? უნდა მოხდეს კურდღლის გადაადგილება, აყვანა ხელში, იმიტომ რომ სისწრაფოები გადის და შეიძლება დავაზიანოთ ბოთლი. გასაგებია. კურდღელი არ არის, იმიტომ რომ მართალია ორივე კურდღელსებთან ოჯახს მიეკუთვნებიან კურდღელიც და ბოთლიც, მაგრამ განსხვავდებიან ერთმანეთისგან როგორც გარეგნული თვალსაზრისით, მაჩვენებლებით, ასევე ბიოლოგიურადაც კი, მეტიც ანუ ისინი არც უჯვერდებიან ერთმანეთს და ერთ თავმოყრას ვერ ღებულობთ მათი შეჯვარების შედეგად. მართალია, როგორც გითხარით, ორივე კურდღელსებთან ოჯახს მიეკუთვნებიან, თუმცა განსხვავებულები არიან, ასე რომ არასწორია, რა განსხვავებაზეა საუბარი, რომ გითხრათ? ანუ გარეგნული მაჩვენებლებით გეტყვით ჯერ ბოთლი უფრო მეტ წონამატს აგროვეს, შეუძლია მეტი წონამატი მოქცეს, პროდუქტიულობა მაჩვენებელი ბევრად მეტი აქვს, შობადობითაც უფრო მეტ ბაჭიას შობს და ბიოლოგიური განსხვავებებით კიდე ეს ქრომოსომების რაოდენობით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, ბოთლში უფრო მეტი ქრომოსომია ვიდრე ბაჭიას და შესაბამისად ამიტომ არ ხდება მათი გენეტიკური ანუ შეჯვარება. გასაგებია, რა ასაკშია რეკომენდებული კურდღლის ბოთლის შეჯვარება ამ შემთხვევაში? ზოგადად ფიზიოლოგიური სიმწიფე ბოთლისა იწყება 3-4 თვის ასაკიდან, თუმცა რეკომენდირებულია, რომ მისი დაკრილობა მოხდეს მე-5, მე-6 თვეს, რომ თავისთავად შემდგომში ეგ დადებითად აისახოს მის პროდუქტიულ მაჩვენებელზე. მაკეობის პერიოდი საშუალოდ გრძელდება 31 დღე.
ბოცორს აქვს უნიკალური თვისება ის რომ ანუ შესაძლებელი არის ამ მაკეობის პერიოდისა და ლაქტაციის პერიოდის ერთმანეთთან შეთავსება. ანუ მას შემდეგ რაც დაყრისის ბაჭიებს ეგრეთ ვთქვათ, უკვე ჯიშსაც არის ეს დამოკიდებული რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ლაქტაციის პერიოდში შესაძლებელია მისი პარალელურად ხელმეორედ დაკრილება და თუმცა ამ პერიოდში თავისთავად უფრო მკვეთი ყურადღება უნდა მივაქციოთ კვებას, იმიტომ რომ მან უნდა მოახერხოს ის იმდენი რაოდენობის აზდონი ნივთიერება უნდა მიიღოს, რომ უზრუნველყოს როგორც ბაჭიების გამოზრდა, ასევე ნორმალური მაკეობის პერიოდი განვითარება. როგორც გითხარით, 31 დღე გრძელდება საშუალოდ მაკეობა. თავიდან ბაჭიები როცა იბადებიან, საკმაოდ ისეთი უსუსურები არიან, ბეწვიც კი არა აქვთ, და მე-5 დღიდან ეწყებათ ამ ბეწვის განვითარება. უბრალოდ დაფარული არიან უკვე მე-5 დღეს დაფარული აქვთ ბეწვი. ბაჭიებს შემდგომში დაახლოებით უკვე 12-15 დღიდან თვალებით ეხილებათ. 20 დღის განმავლობაში მხოლოდ დედის ხსენით იკვებებიან და 20 დღის შემდგომ უკვე შესაძლებელი არის და უკვე დამატებით საკვებზე მიჩვევაც. ოღონდ სრული ასხლეტვა, ესეც ასევე ჯიშზეა დამოკიდებული, მის მდგომარეობაზეა დამოკიდებული, შესაძლებელია უკვე ერთი თვის შემდგომ, ანუ 28-დან 45 დღემდეც კი ეს გააჩნია როგორ კონდიციაშია თვითონ ბაჭია. ესე რომ დაუბრუნდეთ ისევ ბაჭიების თემას, რა პერიოდის შემდეგ ხდება განცალკევება დედაბოძრისგან? როგორც გითხარით, ანუ ასხლეტვა დამოკიდებული არის მის კონდიციაზე, ბოძრის კონდიციაზე. ასევე 28 დღიდან იწყება სრული ასხლეტვა, ანუ დამატებით კვებას ვაჩვევთ, ანუ ხელშესაკვებს ვაჩვევთ უკვე 20 დღის ასაკიდან, თუმცა შეგვიძლია 28 დღიდან მოვახდინოთ მისი ასხლეტვა 45 დღემდე. შესაძლებელია ეტაპობრივადაც მოხდეს, ანუ თუ სუსტად არის განვითარებული, შეიძლება რაღაცა ნაწილი გადავიყვანოთ და ნაწილი დაუტოვოთ კიდევ დამატებით რამოდენიმე დღე, რომ მოძლიერდნენ უფრო ეს ბაჭიები. თუმცა იმ პერიოდისათვის, ანუ ასხლეტვის პერიოდისათვის, დედის რძის შემცველობა ბაჭიის ულფაში არ უნდა იყოს 20%-ზე მეტი. კესო, ასევე საინტერესოა, როგორ უნდა ვყვებოთ უკვე ბაჭიამ იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე დედისგან განვაცალკევებთ, ანუ ამ შემთხვევაში რამდენად არის რეკომენდებული კომბინირებული საკვების მიღება, მიცემა ბოძრისთვის? კომბინირებული საკვების მიცემა ზოგადად ბოძრისთვის აუცილებელიც არის, იმიტომ რომ მით უმეტეს მაკეობის პერიოდში, იმიტომ რომ თუ არ არის საკმარისი რაოდენობით უზრუნველყოფილი ბოძვერი მინერალებით, მან შეიძლება თავისი ბაჭიებიც კი შეჭამოს. ამიტომ აუცილებელი არის დაბალანსება ზუსტად ამ მინერალების დღესდღეობით, ანუ შესაძლებელია იყიდება უკვე გრანულირებული სახით ეს გზასაკვები, მაგრამ ეს თავისთავად უფრო მეტ დანახარჯებთან არის დაკავშირებული. თუ ამის საშუალება ფერმერს არ აქვს, შეუძლია თვითონვე მოამზადოს ეს კონცენტრატები ქერის, მზესუნძირის, კოპტონის, შროტის, ანუ ვიტამინების დანამატებით, ანუ პროპორციები თუ კონკრეტულად გვაინტერესებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი მაგალითად 10 კილოგრამ ქერზე, შვრიაზე უმატებენ რაღაც 1 კილოგრამის ოდენობით გრანულირებულ მზესუნძირის შროტს, ასევე კოპტონს დაახლოებით 5%-მდე, ვიტამინების დამატება ხდება 1 კილოზე 1 გრამის, სუფრის მარილის დამატება ხდება დაახლოებით 10%-მდე, ქერის დამატება, ამ ყველაფერს კარგად ურევენ. კალცითაც უნდა იყოს უზრუნველყოფილი და შემდგომში ამ ყველაფერი კარგად ერთმანეთში რო აერიოს, ცოტა სუფრის ზეთსაც უმატებენ და ამ სახით ხდება უკვე დამატების კვება ბოძრებისა, თუმცა გადაკონცენტრატებისა ძალიან კარგი საშუალება არის ბოძრებისთვის იონჯით კვება. იმიტომ რომ მით უმეტეს უხეშ საკვებია, რა თქმა უნდა, მიოჯა, თან მით უმეტეს აღსანიშნავია, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში საკმაოდ დიდი რაოდენობით, ზოგადად რეგიონში დიდი რაოდენობით იწარმოება იონჯა და ადვილად ხელმისაწვდომია. შეუცვლელი ცელოვანი საკვებადაც ითვლება ბოძრისთვის, თან გადრე-გაზაფხულზე შესაძლებელია, როგორც იცით, კუდღელღერს სპეციფიკურია კვილის აპარატი აქვს და კვილებისთვის, ანუ აძლევენ ტოტებსაც, აი უფრო მისაღები არის
ტირიფის ხის ტოტებსაც უჭრიან, იმიტომ რომ ისეთი სუსტი შედარებით ღერო აქვს და თლიანად შეუძლია მიირთვას, ანუ აიცის საკვები თუმცა იონჯის შემთხვევაში დიდი რაოდენობით მიღება მე მგონი არ არის სასურველი, იმიტომ რომ შებერვას იწევს ეს ცოხნავებზეა გათვლილი, როდესაც არ შეიძლება უცებ ნედლის სახით მისცე ცოხნავს, იმიტომ რომ შეიძლება შებერვობა გამოიწვიოს და მოთებიდან რაღაც პერიოდის მერე ორი შემთხვევაში არა, თუმცა ნედლის სახით არ არის სასურველი, მაინც მიღება კორპუსისთვის, იმიტომ რომ შეიძლება გამოიწვიოს დიარია. გასაგებია. როგორ უნდა ვყვებოთ ბოძვერი და რა დანამატებია საჭირო ლაქტაციის პერიოდში? ლაქტაციის პერიოდში წეღანაც გითხარით, ანუ როდესაც უკვე მინერალებით უნდა იყოს უფრო მეტად ანუ მაინც განსაკუთრებული იყვება. რა თქმა უნდა, ეს ყველა სახეობის ცხოველს ეხება, იმიტომ რომ არა მარტო საკუთარი ცხოველმყოფელობისთვის საჭიროებს ენერგიას ლაქტაციის პერიოდში ცხოველი, არამედ თვითონ თავისი ნაყოფი შთამომავლობის გამოყვებაც უწევს, ხო? შესაბამისად, უფრო მეტი კომპონენტით უნდა იყოს დაბალანსებული მინერალებით მათი ოლოფა, ოლოფური ოლოფა. გასაგებია. და რამდენად მნიშვნელოვანი არის დაავადებების პრევენცია და რა დაავადება შეიძლება გაუჩნდეს ბოძვერს და როგორია მასთან ბრძოლის მეთოდები? ბოძვერი, პრევენცია რა თქმა უნდა საუკეთესო თავდაცვის გზა არის და შესაბამისად თუ ჩვენ დავიცავთ ყველა იმ პირობას, რომ ის იქნება გარემო დაწყებული დეზინფექციიდან, გარემო პირობების დაცვით, მისი დასუფთავებით, ამ ფეკალური მასების აქტიური ყოველდღიური დასუფთავებით შესაძლებელი თავისთავად მცირდება რისკი დაავადებებისა, თუმცა ბოძვერის მანთვისებელია ანუ თითქმის ყველა დაავადებებით, რაც შეიძლება შინაურ ცხოველს კონდეს, ამიტომ აუცილებელი არის მისი განცალკევებით ასე ვთქვათ მოშენება, თუმცა არის რიგი დაავადებები, რომელიც მხოლოდ ბოძვერს ემართება, ეს არის ეგრეთ წოდებული ფეხის ბალიშების ანთება, რომელიცაც საკმაოდ გავრცელებული არის ბოძვერში, ეს მექანიკური დაზიანების შედეგად ვითარდება გალიური შენახვის დროსაც. ამისთვის, ხახდენენ, ანუ თუ თავის დროზე არ მოახდინეთ რეაგირება, შეიძლება ეს შედაქსოვილებიც დააზიანოს, ჩვეულებრივად ძალიან მარტივად ხდება დროული მკურნალობის შემთხვევაში წყალბადის ეჟანკით ხდება მისი დამუშავება და ასევე საკმაოდ გავრცელებული არის ბოძვერში ყურის ქაყანა, რომელიც ტკიპა, ასევე ხო ვაქცინაციასაც ახდენენ ბოძვრისა. დღესდღეობით უკვე ბაზრის საშუალებაც არის, უკვე დაახლოებით 1 თვის შემდგომ, ანუ ახალშობილი, ანუ 40 დღიდან უკვე შესაძლებელია მისი ვაქცინაცია და ყოველ 6 თვეში ერთხელ შესაძლებელი არის, ანუ შესაძლებელი არ აუცილებელია მოუწოდოს ჭირზე ვაქცინაცია. ეს დაავადებების პრევენციისთვის ხო ვაქცინაცია, ხო, ვაქცინაცია ტარდება. რამდენად შეიძლება შეხვდეს ბოძვერს ქათმისა და ღორის გრიპი, იმიტომ რომ ამბობენ ხოლმე რომ ხო, ხო გითხარით, ანუ ამთვისებელია თითქმის ყველა იმ დაავადებების, რაც შინაურ ცხოველს ეს იქნება სრულფეხა ღორი თუ შეიძლება განუვითარდეს და მაგიტომ არის იზოლირებულად მისი გამოსდა რეკომენდირებული და არ არის სასურველი თუ ახლო ტერიტორიაზე იქვე ღორს თუ მოვაშინებ იქვე სადგური კონდეს ბოძვრის სადგომიც. ანუ მაინც მოშორებით თუ იქნება, უფრო უკეთესია და დაცულები იქნება ფერმერი ამ დაავადებებისგან. კარგით, რაც შეეხება რა ასაკშია დასაშვები ბოძვრის ხორცის რეალიზაცია და დაახლოებით რამდენ კილოგრამს უნდა იწონიდეს ის, რომ მოვახდინოთ რეალიზაცია, ეს ალბათ უკვე ფერმერის გადასაწყვეტიც არის, მაგრამ ზოგადად როგორ ხდება? დასაკვირველ კონდიციას აღწევს, მაშინ ზოგადად სტანდარტად მიჩნეული არის კილო 800 2 კილომდე ბოძვრის ხორცის რეალიზება, რასაც აღწევს დაახლოებით 3.5-4 თვის ასაკამდე მოხდიან. ეგ ჯიშზეც არის, რა თქმა უნდა, დამოკიდებული, როგორც იცით, ბოძვერშიც არის, როგორც ცალკე სახორცე, რომელიც თავისთავად უფრო მეტად ორიენტირებული არის და უფრო ნაკლებ დროში ახდენს წონამატის და სასურველი წონამატის მიღებას, არის კომბინირებული ჯიშები და არის სათივთიკე ჯიშებიც. ჯიშზე არის პირველ რიგში დამოკიდებული, თუმცა საშუალოდ ეგ რო იყო 3-4 თვე, 3.5-დან 4 თვემდე აღწევენ შესაბამის დასაკვირველ კონდიციას, რა დროსაც უკვე ახდენენ მის რეალიზებას და პროსტა რეალიზებას შემდგომ. ბოძვრის
ხორცი სადიეტოა, ან დიეტურია, მისაღები, ანუ ყველა ასაკის ადამიანმა შეუძლია უპრობლემოდ მიიღოს, აი დიაბეტის კი ისე სასურველი ეს საკვებად მიიჩნევა. ასე ცალკე დანიშნულება კურდღლის ქონსაც სხვათა შორის, რომელსაც ცალკე ადნობენ და ამანთებითი და ჩირქოვანი ჭრილობებისთვისაც იყენებენ, ძალიან დადებით ეფექტს ახდენს მისი ქონიც. ხორცის მოთხოვნას რაც შეეხება დღესდღეობით სუპერმარკეტებში არის შესაძლებელი მისი შეძენა, თუმცა მოთხოვნა საკმაოდ დიდია, რაზეც თუნდაც აი თქვენ რეპორტაჟზეც გადაიღეთ მათი ფულებისგანაც როგორც თვითონ ამბობენ, ამ ეტაპზე კიდევ უფრო მეტი მოთხოვნა აქვს და შესაბამისადაც იმიტომაც არიან ორიენტირებული მის გაფართოვებაზე, ხო? კარგით, მე ვიმედოვნებ, რომ მებოცრეობით კიდევ არაერთი ფერმერი დაინტერესდება. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. მაყურებელს დავამშვიდობები, მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.